საგურამოში ვაზის უნიკალური ჯიშის ნერგები დარგეს კომპანიამ კახური ტრადიციული მეღვინეობა ჭავჭავაძის ისტორიული ვენახები სახელმწიფოსგან 59-წლიანი იჯარით აიღო. ტერიტორიაზე არსებულ მარანს რესტავრაცია ჩაუტარდა. გურამიშვილის მარანი მე-18 საუკუნის ისტორიული ძეგლია, სადაც უნიკალური ქვევრები და საცნახელია დაცული. მომავალ წელს კომპანია კახური ტრადიციული მეღვინეობა მარნის მიმდებარე ტერიტორიაზე ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობას გეგმავს. საუკუნეზე მეტი აქ ვაზი არ ჩაყრილა. ეს არის ილიასეული ნავენახარი და ჩვენ შევეცადეთ რომ აგვედგინა ის მივიწყებული ჯიშები, როგორიც არის ხიხვი, ქისი, დანახარული, ბუზა, გორული მწვანე და ამაში ყველაფერს ჩვენ დაგვეხმარა ჯიღაურა საცელი მეურნეობა, რომელმაც აღადგინა 427 ჯიშის ვაზი. ვფიქრობ, რომ 3 წელიწადში აქ იქნება გაბიბინებული ნავენახარი და ეს არის ილიას გზა, რომელიც ჩვენ გვჭირდება დღეს. ესეთი ინიციატივები მარაგდება სამეცნიერო სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევის ცენტრიდან. ჩვენ კოლექციაში ხელმისაწვდომია დაინტერესებული პირებისთვის, რომ ისარგებლონ, სამოიღონ ჯიშები, გავრცელონ. არა მარტო საგურამოში, არამედ საქართველოს მთელი მასშტაბით. ამდენ ხანს უკმაოდ ყოფი მამულები იჯარით აიღო. რა სილამაზეა თქვენ თვითონ ხედავთ, უნიკალური ჯიშები, ესე იგი ჩარგო აქ ამ მიწაში. მოვლენ ტურისტები და გარდა საუცხოო ღვინისა დააგემოვნებენ ქართულ კერძებსაც და ნახავენ ქართული კულტურის იმ ვიზუალურ ნაწილს. შესაძლებელია აი პატარა საქართველო აქ უჩვენონ ამ ეზოში.